მოკლედ, მეგობრებო, ჩვენი ტრადიციული ტრენინგია, თუმცა განსხვავებული დღე გვაქვს, იმიტომ რომ დღეს არის 23 ოქტომბერი და კომპანია Skyward Community-მა ჩაატარა, ასე ვთქვათ, ონლაინ რეჟიმში ჩვენი ეკოფესტივალი, რომელსაც ყოველწლიურად აღნიშნავდით ხოლმე ბელორუსიაში, მარინა გორკაში. ჩვენს პოლიგონზე, სადაც არის სატრანსპორტო სხვადასხვა სახეობის სისტემები გამოფენა სადემონსტრაციო ცენტრში. ეს დღე იმით არის ღირსშესანიშნავი, რომ ჩვენი აუდიტორია არიან ინვესტორები, კლიენტები, დაინტერესებული საზოგადოება, სამთავრობო კავშირები, ჩვენი სამეგობრო, ჩვეულებრივი ადამიანები და საერთოდ ვინც ინტერესდება სატრანსპორტო სისტემები და ვინც ინტერესდება ჩვენი კომპანიის მუშაობით, ეს არის ის აუდიტორია, რომელიც ფაქტიურად ყოველთვის გოძებს ინტერნეტში, გოძებს YouTube-ის არხზე, რომ მოიპოვოს ახალი ინფორმაციები, ძალიან ხშირად ჩვენი სანაცვლებო კითხულობს ხოლმე ჩვენს Facebook გვერდებზე და სოციალურ ქსელებში ჩვენს ამბავს. და ძალიან კარგია, როდესაც ვაქვეყნებთ ამ სიახლეებს ჩვენ სოციალურ ქსელებში, ამას ხედავენ, შემდეგ გვეხმიანებიან და ასე შემდეგ. ეს არის მთელი პროცესი მუშაობის, რომელიც თან ახლავს ჩვენ სამსახურს. მეოთხე წელია საქართველოს გუნდი ამ თემაზე მუშაობს, მეგობრებო, და 4 წლის განმავლობაში ძალიან ბევრმა მომენტმა იმუშავა ჩვენს წისქვილზე და ასხა წყალი. ეს რას ნიშნავს? რომ იმას, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, რა ღონისძიებასაც ჩვენ ვატარებთ, თუნდაც არის დღევანდელი ჩვენი ღონისძიება, რომელიც ფაქტიურად ფიზიკურად შეხვედრით და ეკოფესტზე მონაწილეობით გავაკეთეთ, შევიკრიბეთ ერთ ადგილას თბილისში, რა თქმა უნდა, იქ ყველა ვერ მოვიდა, მაგრამ ამ პანდემიასთან დაკავშირებული სიტუაცია და ყველა ვერ მოვიდა, მაგრამ 20-მდე ადამიანი შევიკრიბეთ, პარტნიორების სტუმრებიც ყავდა და ჩავატარეთ ძალიან ღირსეულად ეს შეხვედრა. მივესალმებთ თელს სხვადასხვა ქვეყნებიდან შემოსულ ჩვენს პარტნიორებს, მიულოცეთ ყველას დღევანდელი დღე და შემდეგ მოუსმინეთ დამფუძნებლის გენერალური კონსტრუქტორის ანატოლი იუნიცკის გამოსვლას, სადაც მან დილაპარაკა, რა თქმა უნდა, ისევ თავის ტექნოლოგიებზე, თავის მიღწევებზე, რა კეთდება ზოგადად და ასე შემდეგ. აი, ამით არის ღირსშესანიშნავი ესეთი დიდი მასშტაბურად ჩატარებული შეხვედრები, რომ საზოგადოება ერთი რომ ერთმანეთს ხედავს და ხედავენ, რომ მარტო მე არა ვარ ინვესტორი და არსებობს შენს გარდა აგერ რამდენი ქვეყანა, მეორე რომ დამფუძნებელს, რა თქმა უნდა, ყოველდღე ვერ ხედავთ და კარგია რომ პირდაპირ ეთერში გვესაუბრა და თავის წარმატებებზე და სიახლეებზე ილაპარაკა, მესამე ის რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში ადამიანი თავის კითხვასაც აღმოაჩენს, რომელიც თქვა დაისვა მისთვის, მან დასვა ეს შეკითხვა და შემდეგ ამას პირველი პირი ამას პასუხს ცემს, და აი ეს ყველაფერი ფაქტიურად ერთად თავმოყრილი, ასე ვთქვათ, გლობალურ დიდ მასშტაბურ ღონისძიებას ნიშნავს და ესეთი ღონისძიებები, მასშტაბური ღონისძიებები ძალიან გავლენას ახდენს ადამიანებზე, კარგ გავლენას, რა თქმა უნდა, რომ მათ ძალიან ბევრ კითხვას ეცემა პასუხი, ხო? ასე ვთქვათ. ახლა ჩვენ დღეს ვისაუბროთ იმ თემაზე, წინა პარასკევს ჰქონდა ჩვენ ტრენინგი, როდესაც აგიხსენით მე თქვენ, რომ აი ესეთი ღონისძიება როდესაც ტარდება, როგორ უნდა მოიქცეს პარტნიორი, ინვესტორი, რომელსაც უნდა რომ ამ ინფორმაციასთან შეხებაში მოვიდეს მისი სანაცვლებო, როგორ უნდა გავაგებინოთ, როგორ უნდა დავპატიჟოთ და მე თქვენ ეს დეტალებში აგიხსენით. და პატარა შედეგიც გამოიღო, ახლა ბევრი წყვილა დიდი მასშტაბური, იმიტომ რომ კიდევ მეორე პანდემიასთან დაკავშირებით ადამიანები ძალიან ცდილობენ, რომ ფიზიკურად არ მოვიდნენ ასეთ ადგილებში, მაგრამ სამაგიეროდ ონლაინ რეჟიმში ძალიან ბევრმა ჩვენმა ნაცნობმა უყურა და ნახა აი ამ ეს გადაცემა და ჩვენ ჩართვასაც მოუსმინა, ჩვენ რომ ჩავართეთ მიგლისალმების სახით, ბევრი არაფერი გვითქვი, ერთი წუთი ქონდა დრო. ხო, მაგრამ ის ადამიანები, ვინც დღეს ამ პროექტში შემოდიან და მუშაობენ და მუშაობა უნდათ, ასე ვთქვათ, და უნდათ რომ კონდეთ შემოსავალი, ამ ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი არის ყველა ის დეტალი, რასაც ჩვენ ყოველ პარასკევს ვასწავლით, ხო? დღეს მაგალითად მე
სიამოვნებით გავივლიდით თქვენთან თემას, რომელიც შეეხება ისევ, რა თქმა უნდა, დაპატიჟებაც შედის ამაში და ყველაფერი ამას რასაც დაპატიჟებას უკავშირებთ, იმას, რომ ადამიანებთან უნდა ვიმუშაოთ, გავაგებინოთ სახელმწიფოში ჩავაყენოთ ჩვენი საქმიანობის შესახებ, ამას ყველაფერს მეგობრებო ჭირდება ერთი მნიშვნელოვანი სამუშაო, რომელსაც ქვია, აი აქ მეორე გვაქვს ეს სიაში, რომელსაც ქვია ნაცნობთა სიის შედგენა. რა არის იცით, აი ზოგადად ნაცნობთა სიის შედგენის ხანდახან ადამიანებს აცრუბილი არ აქვთ, არც ასე ვთქვათ, ან ეზარებათ, ან გონიათ, რომ ის სანაცნობოში ისეთი ადამიანი არ არსებობს, რომ ამ თემაზე შეიძლება დაელაპარაკოს, ან საერთოდ გონია, ძალიან ხშირად ვთქვათ, რომ მე სადამ ყავს ამდენი ნაცნობი, რომ დავპატეჟო. ან პასუხი არის ასეთი მაგალითად, რომ მე ჩემი სანაცნობოდან ფაქტიურად ამოვწურე მთელი რესურსი, ყველა დავპატეჟე, ვინც კი მყავს, და მე კარგად იყავით, წავედი, იმიტომ რომ სხვა არავინ არ მყავს სანაცნობო სიაში. და რახან ამოწურა აქ ეს რესურსი, ნაცნობების რესურსი, შემდეგ ეს ადამიანები რატომღაც სხვა კომპანიაში მიდიან და რატომ მიაჩნიათ, რომ სხვა კომპანიაში იგივე რესურსი არ უნდა გამოიყენონ, აი არ ვიცი, თუ მაგალითად ადამიანს მიაჩნია, რომ მან ამოწურა თავის სანაცნობო რესურსი, ეს არის უდიდესი შეცდომა, იმიტომ რომ მე ვიტყოდი, რომ ადამიანური რესურსი ჩვენ გვაქვს უსასრულო. მისი ამოწურვა არაფრით არ შეიძლება. ეს ადამიანის რესურსის, ასე ვთქვათ, სანაცნობო რესურსის ამოწურვა ნიშნავს, რომ ჩვენ ეს ჩვენ თვითონ გადავწყვიტეთ და ჩვენ ეს ამოვწურეთ ჩვენ თავში. და არა იმიტომ, რომ ის სინამდვილეში ამოიწურა ჩვენს გარშემო. იმდენად დიდი და უსასრულო არის ადამიანების რაოდენობა, რომელიც ჩვენს გარშემო არიან, დაწყებული ჩვენი უახლოესი სანაცნობოდან, ოჯახიდან, ნათესავებიდან, დამთავრებული ჩვეულებრივ უბრალოდ ნაცნობით, რომელიც სადღაც ოდესღაც გაგვიცნია. იცით რა, ნამდვილად უსასრულო არის ეს სია. და მე დღეს მაგალითად, რამდენადაც დღეს ტექნიკური ხარვეზების გამო გვიან დავიწყე ტრენინგი, ასე ვთქვათ, ამ ერთ თემას ავირჩევდა, გავაკეთებ ისე, რომ მხოლოდ ამ თემაზე ვილაპარაკოთ. მე მომისმენია ბევრი ჩვენი პარტნიორისგან და ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, მომისმენია, რას ნიშნავს ადამიანი, როცა გადაწყვიტავს, რომ მას ნაცნობი აღარ ყავს. ისეთი ნაცნობი, რომელიც შეიძლება, ისეთ ნაცნობი, რომელსაც შეიძლება რაიმე თემაზე დაელაპარაკოს. არა აქვს მნიშვნელობა რა თემაზე. აი მაგალითად, ხვალ რომ იყოს დაგეგმილი ოჯახში ქორწილი, ან რაღაც ასეთი, და იყოს საჭირო ხალხის დაპატიჟება, ალბათ 300-400 კაციან სუფრაზე უამრავ ადამიანს დაპატიჟებს ასეთი ოჯახი, რომელიც თვლის, რომ აი ამ ბიზნესში არის ინვესტორი და ამბობს, რომ მე არ მყავს სანაცნობო, რომელსაც აქ მოვიყვან. ესე იგი, მან ასე გადაწყვიტა და იმიტომ. ცით, აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე აი ეს საკითხი. და ეს თემა ეხება ზუსტად იმას, რომ მე ასე გადავწყვიტე. თუ მე გადავწყვიტავ, რომ მყავს ბევრი მეგობარი, მე ისინი მეყოლება, და თუ მე გადავწყვიტავ, რომ მე საერთოდ არ მყავს მეგობარი, ერთი მყავს მხოლოდ, ესე იგი, რახან მე ესმა გადაწყვეტილი, იმ ერთის იქით არავისთან ურთიერთობა არ მინდა და მყავს ერთი მეგობარი. თუ მე ესმა გადაწყვეტილი, ათს რატო დაურეკავ და მოვიკითხავ? მოვიკითხავ მხოლოდ იმ ერთ რჩეულს, რომელსაც მე დავარქვი, რომ ის არის ჩემი მეგობარი და ის ჩემგან ითხოვს ყურადღებას. არც ითხოვს, ნუ მე მინდა, რომ ის ერთი მაინც მყავდეს. მიხვდით, რაში არის საქმე? ესე იგი, ფაქტიურად ყველაფერი ადამიანის გადაწყვეტილებაა, აბსოლუტურად ყველაფერი. აი აქედან დავიწყოთ ჩვენ საქმიანობაზე საუბარი. თუ მაგალითად ინვესტორს, პარტნიორს, ჩვენს პარტნიორს, რომელმაც გადაწყვიტა, რომ Skyward Community-ში გამოიყენოს არაჩვეულებრივი პროგრამა, რომელსაც რეფერალური პროგრამა ქვია, იმიტომ რომ ის ნათლად ჩანს, რომ თუ კი შენ ამ პროგრამით იმუშავებ, კომპანია გადაგიხდის ფულს, მოგცემს პროცენტს შენი ნამუშევრის, ასე ვთქვათ, მოზიდული ინვესტიციიდან, საკმაოდ სოლიდურ 15%-ს მოგცემს. და რა თქმა უნდა, თუ პროფესიონალურად გააგრძელებ მუშაობას, ტრენინგებით ისწავლი რა და როგორ უნდა აკეთო, ესე იგი, აქედანაც შემდეგ გადაგიხდის ბონუსი. ეს პროგრამა, რეფერალური პროგრამა, თუ კი მოწონს ადამიანს და გადაწყვეტილებას ღებულობს, რომ უნდა იმუშაოს, იმიტომ რომ მას სჭირდება შემოსავალი, იმიტომ რომ მას უნდა რომ გაიუმჯობესოს ეკონომიური მდგომარეობა,
მამეს ხომ გადაწყვიტა უკვე. Ну, ეს ერთ-ერთი თქვა ჩვენი პარტნიორია, ხო? ძალიან კარგი რომ მამეს გადაწყვიტა. ესე პირველი, რასაც ის აკეთებს, რასაც აკეთებს მისი სპონსორი, რა არის პირველი? პირველი ის არის, მეგობრებო, რომ უნდა ვილაპარაკოთ, რა რესურსის გამოყენება შეგვიძლია, შეუძლია მას თვითონ, იმისათვის რომ მან დაიწყოს სამუშაოს შესრულება. რა არის ეს ადამიანური რესურსი, რომელსაც აქ? ვინ არიან ესენი? ეს რა საზოგადოებაა? და ბოლოს და ბოლოს არსებობს ასეთი თანამედროვე ტერმინი, რომელსაც ჰქვია ადამიანების რესურსების ბაზა. და თქვენ წარმოიდგინეთ ძალიან ბევრ კომპანიას, აი მინდა ერთი მაგალითი მოგიყვანოთ, გაკვირვებია თუ არა თქვენ. მე ძალიან მიგვერს მაგალითად, ხანდახან ისეთი SMS-ი მომდის ტელეფონზე და ელექტრონულ ფოსტაზე დაიწყო უკვე ამ SMS-ებმა შემოსვლა, როცა ელექტრონული ფოსტის მისამართები ფაქტურად კონფიდენციალურია, შემოდის უკვე ამ მისამართებზე პოლიტიკური პარტიების წერილები, შემოდის რაღაც მობილური კომპანიების რაღაც შეთავაზებები, ბანკების უამრავი შეთავაზებები შემოდის. თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენი მისამართები მათ ჩვენ მივეცით? ტელეფონზე დაურეკეთ და უთხარით, რომ თუ რამე აქცია გექნება დამირეკე? რა თქმა უნდა, არა მეგობრებო. არის ისეთი კომპანიები, რომელთანაც არასოდეს არ მოხვედრილვართ. მე პირადად ჩემი მხრიდან ვიძახი, ხო? მაგრამ მე ის მწერს SMS და ისე მეპატიჟება და ისე მთავაზობს თავის სერვისებს და თავის პროდუქტებს, თითქოს გუშინაც ჩემთან ერთად მეგობრობდა. წარმოგიდგენია რა შეასაქმე? აუცილებლად მიაქციეთ ყურადღება, როგორ აკეთებენ ეს კომპანიები ამას. და ძალიან ბევრი ადამიანი, ну, თუ ასეთი ტერმინით ვიყოთ, წამოეგება აი ამ დაპატიჟებას და აი ამ შემოთავაზებას, ძალიან ბევრი, ეს არის გათვლილი სტატისტიკაზე. და საერთოდ იცოდეთ, რომ სტატისტიკა როცა მაღალია, სტატისტიკის კანონია ასეთი. თუ დიდ სტატისტიკას აკეთებს, სტატისტიკის კანონიდან გამომდინარე შედეგს მაინც ღებულობს ადამიანი. უბრალოდ როცა ამდენად სერიოზულ კომპანიაში მუშაობ, გაქვს ისეთი პროდუქტი, რომელიც რაოდენობაში შეზღუდულია, დროშით შეზღუდულია, ფაქტურად დღეს გვაქვს ეს აქციები ამ ფასში და ხვალ ან გვექნება ან არა, და ის ხვალდაზე ის იქნება აუცილებლად ბირჟაზე. და თქვენ ძალიან დიდი განსხვავებული პოზიცია გექნებათ იმ ადამიანებთან შედარებით, ვინც ბირჟაზე ნახავს ამ აქციებს. ჩვენ აბსოლუტურად განსხვავებულ პოზიციაში ვიქნებით. და როცა ხედავ, რომ ეს ამდენად ცოტა არის პროდუქტი, ამდენად დეფიციტური გახდება უკვე ცოტა ხანში, რატომ უნდა დავიწყოთ რაღაცა, ასე ვთქვათ, მოპოვებული ბაზების კლიენტებთან ურთიერთობა? რატომ უნდა დავიწყოთ მოიპოვოთ ეს ბაზები და გავაკეთოთ რაღაც უდიდესი სტატისტიკა, რომ ჩვენი სტატისტიკამ სერიოზული შედეგი მოგცეს, მოზიდვაც გავაკეთოთ ინვესტიციების და ჩვენ იქიდან გქონდეს საკმაოდ სოლიდური შემოსავალი ხელფასის სახით. წარმოგიდგენიათ ეს როგორი მექანიზმით მუშაობს ეს კომპანიები? ახლა მე ეს მაგალითი რატომ მოვიყვანე და რატომ გადავწყვიტე, რომ ეს მეთქვა თქვენთვის? აი ეს მომენტი მეჩვენებინა, კარგად მინდა რომ გაიაზროთ. იმიტომ მეგობრებო, რომ ზოგადად ადამიანის გარშემო მყოფი ხალხი, საზოგადოება და სანაცვლება ნამდვილად უსასრულოა. და იცით რატომ არის უსასრულო? იმიტომ რომ ჩვენ თუ ვთვლით, რომ ჩვენი სანაცვლეობა და ნაცნობი, აქ არ არის ლაპარაკი მეგობარზე და ნათელზე, აქ არის ლაპარაკი უბრალოდ ნაცნობზე. აი რომ გახვიდეთ ქუჩაში, გაიაროთ და დღის განმავლობაში ერთ ნაცნობს აუცილებლად შეხვდები, უცხოს, აი მარტო გამარჯვებით რომ იცნობთ. და ეს კი არა რამდენ შეხვდებით ასეც, ვისაც გამარჯვებას ეუბნებით, ხო? რომ გახვალთ თქვენი ეზოდან, ვთქვათ, თუ კორპუსში ცხოვრობთ და სანამ მაღაზიაში ჩახვალ დამოყავთ, უნდათ გამარჯვებას იტყვით, ხო? ხომ ასეა? არავინ უდაბნოში არ ცხოვრობს. ყველანი ცხოვრობთ ქალაქებში თუ რეგიონებში თუ სადაც ცხოვრობთ და მინიმუმ 50 მეზობელი ყავს, მინიმუმ 50 ახალგაზრდობიდან სტუდენტობის მეგობარი ყავს, მინიმუმ 50 როდათალოდ ნათესავი ყავთ, მინიმუმ 50 ნათესავის ნათესავი ყავთ, რომელსაც ნამდვილად იცნობთ. და ასე შემდეგ რო გავყვეთ აი ამ სისტემას, იცით, რამხელა ბაზა შეგიძლიათ შექმნათ. მე გასულ ტრენინგებზე ვახსენე ბაზა, რომელიც შეიძლება გქონდეს პროფესიით მექსელეს ადამიანს, რომელსაც პროფესიით მექსელია და მას წლების განმავლობაში აქ ნამუშევარი ნაცნობთა სიაზე და მას ეს ბაზა უკვე აქვს. და იცით, ასეთი მექსელების ბაზა არის, ალბათ ერთი ასფურცლიანი კი არა, სადაც სულ სახელი ები და გوارები წერია, მეორეც, მესამეც ასეთი. ისინი ხანდახან ამას აი წლების განმავლობაში აგროვებენ. იმიტომ რომ მექსელემ, პროფესიით მექსელემ ძალიან კარგად იცის როგორ უნდა შექმნას აი ეს სანაცვლებო ბაზა. კლიენტთა ბაზა ქვია ამას.
მათ ეს კლიენტთა ბაზები აქვს შექმნილი ასე დიდი რაოდენობით და თითოეულ რაოდენობას ვთქვათ, აღვიღოთ 3000 კაცი შეყვანილი ამ ბაზაში. მინიმუმ ალბათ 5-6000 დოლარი შეიძლება ხილდეს აი ასეთი სანაცნობო ბაზა, რომელიც იყიდება. დღეს ეს ბაზა ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ბიზნესის, ნებისმიერი ბიზნესის მართველისთვის, იმიტომ რომ რა ბიზნესიც არ უნდა ავიღოთ, მეგობრებო, ყველა ბიზნესს სჭირდება კლიენტი. და არავის არ ეგონოს, რომ თუ მაგალითად, ხო, არავის არ ეგონოს, რომ თუ მაგალითად თქვენ აკეთებთ არა ასეთ ბიზნესს, სადაც ინვესტიციები უნდა მოიზიდოთ, არამედ გაქვთ რაიმე პროდუქტი და უნდა გაყიდოთ. გაქვთ თქვათ რაიმე ვირტუალური პროდუქტი, ან გაქვთ ინფორმაცია, ან გაქვთ სატრენინგო პროდუქტი და იმის გაყიდვა გინდათ. ხართ თქვათ ტრენერი და გინდათ გაყიდოთ თქვენი ტრენინგი, ან ხართ თქვათ სოფლის მეურნეობის ბიზნესი, გაქვთ და გინდათ გაყიდოთ თქვენი პროდუქცია, ხო? აი თქვენ როგორ ფიქრობთ? ნებისმიერი პროდუქტის გაყიდვაზე როცა ფიქრობს ადამიანი, ის ეძებს თავის ასე ვთქვათ მიზნობრივ აუდიტორიას, რომელმაც შეიძლება შენი პროდუქტი შეაფასოს და შემდეგ ის შეიძინოს. რა თქმა უნდა, თუ მე ვყიდი მაგალითად მანქანის ნაწილებს, მე არ წავალ ვთქვათ და არ მოვძებნი კლიენტებში და არ მოვიფიქრებ ამას, რომ ვეძებ ბაზაში ადამიანები, ვთქვათ 10 წლის, 12 წლის ბავშვები, ხო? არ ვეძებ ვთქვათ 80 წლისებს, რომელსაც არიან 80 წლის დაინტერესებულებიც მანქანის ნაწილებით. ახლა მაგალითი მომყავს, მაგრამ ყველა პროდუქტს, მეგობრებო, ყავს თავის მიზნობრივი აუდიტორია. არის პროდუქტი, რომელსაც განსხვავებული აუდიტორია ყავს, აი როგორ გითხრათ, რჩეული აუდიტორია ყავს და ყველაზე შესათავაზებელი ნამდვილად არ არის, ხო? ასეთი პროდუქტიც არსებობს. მოდით იქიდან გამოვიდეთ ახლა ჩვენ, რამდენადაც ჩვენ დღეს Skyward Community-ის პროდუქტზე საუბრობთ და მას აქვს პროდუქტად ანატოლი უნიცკის ინტელექტუალური საკუთრების ნაწილის ერთ-ერთი ნაწილის 32%-დან, აი ამ ნაწილის, რაც დარჩა მე-14 ეტაპის დასასრულს და მე-15 ნაწილში რაც არის გასაყიდი, აი ამ ნაწილის გაყიდვაზეა ლაპარაკი. აქ არის სააქციო პაკეტები, ჩვენი პროდუქტია სააქციო პაკეტები, რომელსაც შეიძლება ყავდეს მომხმარებელი საშუალო ფენაც, ბიზნეს სფეროს წარმომადგენლებიც, დიდარი ფენაც, მსხვილი ინვესტორები შეიძლება ყავდეს, სამთავრობო სტრუქტურები შეიძლება დაინტერესდნენ ამ პაკეტებით, რიგითი ადამიანებიც, სტუდენტებიც, პენსიონერებიც. ესე იგი, თუ ადამიანის აზროვნება, წიგნიერება, ცოდნა, სურვილი წდება ამ თემას, თუ ჩვენ მას სწორად ვაწვდით, ძალიან ბევრს მოსწონს და ასე ვთქვათ, აღიარებენ და უნდათ რომ ამ კომპანიაში შემოიტანონ ინვესტიციები, ესე იგი, გამოდესო, ჩვენი აუდიტორია, ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია არის, მეგობრებო, ნებისმიერი პროფესიის ადამიანი, ნებისმიერი სოციალური მდგომარეობის და ასე შემდეგ. Ну, გარდა ბავშვებისა, რა თქმა უნდა, და ძალიან პატარა პროცენტია სტუდენტების, მაგალითად, სტუდენტური ასაკიც, იმიტომ რომ სტუდენტს ახლად გახსნილ, ასე ვთქვათ, ცხოვრების გზაზე რომ გადიან სკოლის მერე, მათ ასე გონიათ და ასე იციან, ასე აღზარდეთ ჩვენი შვილები, რომ დღეს შერასაც სწავლობ, ხვალეს აუცილებლად მაშინვე გამოგადგება, ზეგაც გამოგადგება ცოდნაც, ყველა ის სამუშაო, რასაც ისინი ატარებენ, ისინი სწრაფი ფულის მომდინი უფრო აქვთ მათ, სწრაფი შედეგის, ხელფასის და ასე შემდეგ. ამიტომ ასე ვთქვათ, დიდ ყურადღებას აი ასე ეს საინვესტიციო კომპანიებს არ აქცევს აი ეს თაობა. თუმცა ეს თაობა რომ დავთვალოთ ალბათ ჩვენ სისტემაში, ძალიან დიდ პროცენტს შეიცავს, რომ ისინი ინვესტორები არიან, ეს იმიტომ რომ მშობლები ზრუნავთ, ეს ქართველები ვაკეთებთ მარტო ამას, მე მგონი, მშობლები ზრუნავთ, რომ ჩვენ შვილებს გქონდეთ სააქციო პაკეტები, თუმცა დიდათ ისინი ამით არ ინტერესდებიან, ჩვენ ვუხსნით მათ რა არის ეს, მაგრამ დიდათ არ ინტერესდებიან, სამაგეროდ გავა რაღაცა პერიოდი და ჩვენგან საჩუქრად ჩვენს შვილებს, შვილიშვილებს და ასე ვთქვათ, ჩვენთვის საყვარელ ადამიანებს აი ეს საჩუქრები დარჩებათ ჩვენგან მემკვიდრეობით და ერთშვენიერ დღეს ისინი აღმოაჩენენ, რომ მშობლებმა ასეთი დიდი საჩუქარი გაუკეთეს, იმიტომ რომ ეს მშვენიერი დღე მალე იქნება, შორეული არ არის, შორეული მომავალი, და ისინი დაინახავენ რეალურ მოგებას იმ პაკეტიდან, რა პაკეტით მათ საჩუქრად მიიღეს. აი ეს ახალგაზრდა თაობა, რომელზედაც მე ვამბობ,
რომ პირადი გამოცდილებით საუბრობ, რა თქმა უნდა, მე ამას ჩემი გამოცდილებით, რომელსაც მე ვამბობ, რომ იმდენად არ ინტერესდება, როგორც ინტერესდება მაგალითად 35 წლის ზევით, 40 წლის ზევით ასაკოვანი ადამიანები, ბიზნესმენები, წარმომადგენლები, მოკლედ ასე ვთქვათ, თუ პრეზენტატორი, თუ სპიკერი, თუ მომწრევი არის თავის დონეზე და არის კომპეტენტური ამ საკითხში, მას შეუძლია თავის ნაცნობს ისე მიაწოდოს ინფორმაცია, რომ დაანახოს ზუსტად ის მხარე, ზუსტად ის ნაწილი, რომელიც შეიძლება როგორც мотиваცია აინტერესებდეს თავის ნაცნობს მეგობარს, ხო? ეხლა ის რატომ ვისაუბრე ამაზე? იმიტომ რომ ფაქტიურად უნდა დავინახოთ, რომ ჩვენი აუდიტორია, ჩვენი მიზნობრივი აუდიტორია საკმაოდ დიდ სივრცეს მოიცავს, იგი დიდ რაოდენობას მოიცავს ადამიანებისა. ჩვენ აქ შეზღუდული არ ვართ, ვინ შეიძლება რომ დავპატიჟოთ, ვინ შეიძლება შევიყვანოთ ამ სიაში და საერთოდ რომ არ შევიზღუდოთ თავი მეგობრებო, და არსებობს ასეთი დიდ ინდუსტრიებში, დიდ კომპანიებში, როდესაც ადამიანი წავს მუშაობას აიმე პროდუქტით, თუმცა ამ პროდუქტს ნამდვილად არ ვადარები, კიდევ ვიმეორებ ჩვენს აქციო პაკეტებს და ზოგადად სატრანსპორტო სისტემებს, ამ ახალ ინოვაციებს და ასე შემდეგ, იმიტომ ეს არის განსხვავებული თემა აბსოლუტურად სხვა დანარჩენი პროდუქტებისგან, მაგრამ ჩვენ შეგვიძლიათ რომ გავიმარტივოთ ცხოვრება, რომ გავიმარტივოთ მუშაობა, ჩვენ შეგვიძლია მეგობრებო გავაკეთოთ ისეთი სია, რომ ვისაც ვიცნობთ, ყველა შევიყვანოთ. გამიგეთ, აი ვისაც ვიცნობთ, ყველა შევიყვანოთ და ასე ვთქვათ, აი ამ სანაცვლოდ სიაში შემდეგ გავაკეთოთ გადარჩევა. ვინ შეიძლება რომ პირველ რიგში დავპატიჟოთ და ვინ შეიძლება რომ შემდგომ რაიმე ღონისძიებაზე მოვიწვიოთ, ხო? თუ ჩვენ მივყვებით აი ამ სიის, ასე ვთქვათ, ამ თუ ჩვენ გავუყვებით აი ამ სიის დამუშავებას, როგორი სახით შეიძლება და ვინ შეიძლება შევიყვანოთ ჩვენ ამ სიაში, ხო? შეგვიძლია ასეთი სახით დავალაგოთ გეგმა, როგორ უნდა შევქმნათ ჩვენი კლიენტთა ბაზა. ვინ არის ჩვენი კლიენტი? კლიენტი დავარქვათ იმ ადამიანს, ვისაც შეიძლება ჩვენ ავუხსნათ ეს თემა, ხო? ჩვენი კლიენტი არის მეგობრო, პირველში ჩვენი შვილებიც კი კლიენტია, ჩვენი შვილებიდან დავიწყოთ, ნათესავებიდან და ასე შემდეგ. აი მაგალითად, ეხლა ადამიანთან, ვისთანაც კი კონტაქტი გვაქვს ჩვენ, ვინ შეიძლება იყვნენ ეს ადამიანები, ხო? ეს ადამიანები იქნებიან ჩვენი ნათესავები, ჩვენი ახლობლები. თითოეულ ოჯახში, აი მაგალითად, მყავს ბიძა, რომელსაც ყავს ოჯახი. მე ამ სიაში შემყავს არა მარტო ერთი ბიძა და რატომ მე ვიაგერსნით, არამედ შემყავს ბიძა ცალკე, მისი მეუღლე ცალკე, მისი შვილი ერთი, მეორე, მესამე ცალ-ცალკე და აი ამ ბიძის გარშემო მოტრიალე ყველა ის ადამიანი, ვისაც შენ იცნობ. ვინ არის თქვა ბიძის ძახალი, ბიძის და, ბიძის ძმა, ნუ აი ესეთი სახით უნდა გაკეთდეს ეს სია. თუ ჩვენ აი ამ ადამიანებს ამ ბაზაში შევიყვანთ და გვაქვს ამდენი ინფორმაცია, რომ ვიცოდეთ მისი სახელი, გვარი, ტელეფონი, სად მუშაობს, ამ ყველაფერს შევსება ცოტა რთულია, იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვისი ცხოვრება რას მოიცავს ჩვენ არ ვიცით, მაგრამ სანათესაო და საახლებლოს შევსება ჩვენ შეგვიძლია სრულყოფილად. თით როდესაც ბაზა არის სრულყოფილი და საერთოდ ამ ბაზებს დღეს უკვე რეოლებშიც აღარავინ აღწევს, ეს ბაზები ყველაფერი არის კომპიუტერულად აწყობილი და იმის და მიხედვით შენ რა სეგმენტი გაინტერესებს შენი ბაზიდან ამოიღო, იმიტომ რომ შენი საქმე შესთავაზო, ზუსტად იმ სეგმენტს დააჭერ ხელს და კომპიუტერი ამას ამოგიყრის. ნუ გასაგებია, როდესაც ადამიანი მოდის სამუშაოდ, რეფერალური პროგრამა მოსწონს და ჩვენ კომპანიაში ამ დონეზე ჩვენ პროგრამაში მის ბაზას ვერ შევიყვანთ და ვერ გავაკეთებინეთ ამ ბაზას, იმიტომ რომ რთულია, ეს მარტივი არ არის ამის გაკეთება. ამიტომ საქმის გამარტივებისათვის და დრო რომ ნაკლებად დავკარგოთ, ენერგია რომ ნაკლებად დავხარჯოთ, შეგვიძლია სახელით რომ ვიცოდეთ ამ ბაზაში შევიყვანოთ გიორგი, მანანა, ეკა, თამაზი და ასე შემდეგ და მივაწეროთ საიდან ვიცნობთ, თამაზი მეზობლის ბიჭი და გიორგი ჩემი ბიძაშვილი ვთქვათ. Ну, მაგალითი მომყავს, ხო? აი ასეთი სიმარტივით თუ შექმნით თქვენს ბაზას, მერწმუნეთ, რომ ძალიან მალე გექნებათ ხელში უზარმაზარი სია ნაცნობებისა, რომ
რაც ჩვენ შეგვიძლია არჩევანი მარტივად გავაკეთოთ. როდესაც ადამიანი ზის და ფიქრობს, რაი მაგალითად ახლა ეკოფესტის ღონისძიება არის, ან თქვათ ახლა ჩანაწერი მოგვაწოდა კომპანიამ, ეს ჩანაწერი სასწრაფოდ თარგმნათ ქართულად, რუსულადაც გვექნება, ინგლისურადაც გვექნება, თურქულადაც გვექნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აი მაგალითად ეს მომენტი თუ გვექნა, ფაქტობრივად გამოდის, რომ ჩვენ გვინდა რომ ადამიანებს შევატყობინოთ, მაგრამ ვის არ ვეცით, იმიტომ რომ ჩვენ ზივარდავ ფიქრობთ. და თუ ეს მოაზროვნე პიროვნებას ის და ფიქრობს, რომ მას ყავს ორი მეგობარი და სამი ბიძაშვილი, დათვლით თუ აქვს მას, ჩათვალით, რომ მას ეს საქმე არ გამოუვა. თუ ის ასე აზროვნებს, თუ არა და მეორე ვარიანტი აქვს მას, თუ ის ასე აზროვნებს, უნდა აღებინოს სპონსორმა დიდი როლი და ამ როლში გვერდებზე დაახაზინოს და დააწერინოს ყველა სახელი, ვინც კი დაახსენდება. და ოღონდ რიგის მიხედვით რომ დაიწყოს, მაგალითად ოჯახის წევრებით, ნათესავებით, მაგალითად თანაკურსელებით, ავიღოთ ჩვენი ბავშვობიდან წამოსული თანაკლასელები, თანაკურსელები, მერე თანამშრომლები, სადაც უმუშავია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, შეიძლება ეს ნელა-ნელა მოაყოლოს. თუ სპორტზეულია, იქ რომელი სამეგობრო ყავდა ყოფილი, ასე ვთქვათ, მეგობრები, ახლობლები, სოციალური ქსელები სანაცვლოდ, აი მარტო სოციალური ქსელები რო აიღოთ, ადამიანები დღეს Facebook-ში და კონტაქტებში და Instagram-ებში არიან, ნუ აი არ ვიცი, ძალიან ბევრი პიროვნება დღეს უდიდეს დროს ხარჯავს, ასე ვთქვათ, იმაში, რომ Facebook-ზე შევიდეს და ათვარიღოს, ვთქვათ, ასე ვთქვათ, ეს გვერდები, ხო, სიახლეები ნახოს და ასე შემდეგ. აი გახსენეთ თქვენი საკუთარი სამაცნობო, რამდენი ადამიანი ყავთ დამატებული Facebook გვერდზე, რამდენი ყავთ დამატებული და თქვენ მიხვდებით, რომ თქვენ ეს ბაზა ხელში გაქვთ. მაგრამ ბაზა, როგორც ასეთი ჩამოწერლი და ასე ვთქვათ, ბჭყალებში ჩასმით თვითონ გაშაშალებული ბაზა შეიძლება გაქვთ, მაგრამ მის გამოყენებას უნდა პატარა ცოდნა. ცოდნა უნდა, დახმარება უნდა სპონსორის და მე რჩევას მოგცემთ, რომ გამოცდილი სპონსორები ჩვენს კომპანიაში საქართველოს გუნდში არიან და მიმართეთ ამ სპონსორებს, რომ თქვენ ეს სანაცნობო სია, ასე ვთქვათ, კომფორტულად გააკეთოთ. გამიგეთ? ძალიან საინტერესოა სამუშაო კონკრეტულად ნაცნობთა სიაზე, იმიტომ რომ მაგალითად შეგიძლიათ აიღოთ სურათები ბავშვების, სკოლის მეგობრების სურათები და დაიწყოთ ამ სურათებით ამ სიების შედგენა. ჩვენ დროს, ჩვენს ბავშვობაში, თითო კლასში 42 ბავშვი იჯდა. ჩემს კლასში ასე იყო. 42 მოსწავლე, მარტო თანაკლასელი, ძალიან ბევრი სახელი და გვარს ვერ გავიხსენებ, რომ მოვინდომო, სანამ სურათს არ დავხედავ. Ну, გასაგებია, რომ დიდი დროა გასული და ყველასთან ურთიერთობა არ გვაქვს. იგივე ინსტიტუტის სურათები ამოიღეთ, არანაკლები. დღევანდელი ინსტიტუტის ჯგუფები ხანდახან ისე გადადიან პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე კურსზე, რომ 60 ადამიანთან მეგობრობენ და ეს დიდი ჯგუფები, რომელიც ჩვენს თაობაში და ჩვენ ეპოქაში იყო, ასეთი დიდი ჯგუფები დღევანდელ ინსტიტუტის სტუდენტებს ასეთი ფუფუნება ნამდვილად არ აქვთ, მინდა გითხრათ. ჩვენ ეს ფუფუნება ქონდა და არა მარტო ჩემ თანა ჯგუფელებს და თანა კლასელებს ვიცნობდი, არამედ 4 პარალელური კლასის სკოლაში იყო, 4 თუ 3 თუ მეტიც კიდე პარალელური იყო უნივერსიტეტში და აი ეს ყველა ვიცოდით და ყველასთან სურათი ჰქონდა, ყველასთან ექსკურსია ჰქონდა, მაშინ სხვა მართლა სხვა ეპოქა იყო და მართლა მიგიწვდებოდა ყველასთან სიტყვა. აი რომ აიღოთ ახლა თქვენ ეს სურათები და ამის მიხედვით გაიაროთ, თქვენი ბაზა შეიძლება დღენახევარში 3-4000 აცდეს ადამიანს. საოცრება მოხდება. თქვენ აი ადამიანი, რომელიც ამბობს პირდაპირ გეუბნებით, თქვენ ვისაც გაქვთ თავში ესეთი აზროვნება, რომ მე ყველას ვუთხარი, ყველას შევეხე, ფაქტობრივად ამოვწურე ჩემი სანაცნობო და ეხლა წავედი სხვა საქმე უნდა გაკეთო, იმიტომ რომ აქ ამოვწურე ჩემი ბაზა. აი თქვენ უნდა დაჯდეთ ზუსტად, ვინც ასე აზროვნებს და გააკეთოთ ეს სიები პირდაპირ ფურსლებზე და როლებზე დანომრით ნომრების მიხედვით დაწეროთ. და თქვენ აღმოაჩენთ, რამ ხელა სამაცნობო ყავთ გარშემო და რამ დიდარი ხართ ამით, რომ თქვენ ამდენ ადამიანს იცნობთ. ეს არის უდიდესი სიმდიდრე, მინდა გითხრათ. არა იმიტომ, რომ ეს არის ბაზა, რომელსაც ბიზნესისთვის გამოიყენებთ და დაპატიჟებთ, არა, მეგობრებო. სინამდვილეში სიმდიდრეა ამდენი ადამიანის ნაცნობობა. არ არის ლაპარაკი, რომ თქვენი ბავშვების მეგობარი და ნათესავი და მეჯვარე უნდა იყოს აუცილებლად. არა. მაგრამ ის, რომ თქვენ ამდენ ადამიანს იცნობთ, ეს არის უზარმაზარი
ბაზა და უზარმაზარი სიმდიდრე. იმიტომ რომ მეცაც გეტყვით, რომ აი უცხოეთ სხვათა შორის აი ესეთი ურთიერთობები, რაც საქართველოში არსებობს, არ არის. და თქვენ შეგიძლიათ ამ ბაზიდან ნებისმიერი ტელეფონი მოძებნოთ, ნამდვილად მოძებნით, დარწმუნებული ვარ, მოძებნოთ ტელეფონი, მას შეეხმიანოთ და მიესალმოთ და უთხრათ, რომ იცით რა, მე ესა ვარ და შემთხვევით წავასწრე თქვენ სახელს და გვარს Facebook-ზე გნახე, იქ ნახე, აქ ნახე, ყველგან შეიძლება და რაღაცა ძალიან მინდოდა რომ მომეკითხეთ. ჯერ დავათმოთ სიტუაციას, შემდეგ ერთხელ მხოლოდ იმიტომ რომ მოდი ამდენი წელი გავიდა და ერთმანეთი ნახოთ და შევხვდეთ, ამის გამო შევხვდეთ, ამას ყია ისევ სიტუაციის დათბობა პირდაპირ რა თქმა უნდა არ უნდა ვეცეთ და ყველას ბიზნესი არ უნდა შევთავაზოთ და შეიძლება კიდეც შევხვდეთ, კიდეც მომეკითხოთ ყველაფერი, მაგრამ არც გაგიჩნდეთ სურვილი რომ თქვენი პროდუქტი შესთავაზოთ მას. მიგაჩნიათ რომ ის ამისთვის ზათ არ არის? არ არის ამ დონეზე. ან პირიქით მიგაჩნია რომ ეს ადამიანი აქციებს არ იყიდის და ვერ გაიგებს ამ თემას და შეხვდება პიროვნება, რომელიც არის აბსოლუტურად განვითარებული, რეალიზებადი, დიდი ცხოვრებაა გავლილი, უამრავი რამე უსწავლია, მოულია აგრეთვე ევროპა და მსოფლიო და თქვენზე წინარეს და თქვენზე ძლიერი. აი ასეთი ძლიერი ადამიანი ნამდვილად გაგიჩნდებათ სურვილი რომ თქვენ მოიწიოთ ამ კომპანიაში. კომასია, იმიტომ რომ რაღაცა ისეთი შეგრძნება გაქვთ, რომ ეს ადამიანი ამას გაიგებს და მიხვდება. გამიგეთ რა შეასაქმე ადამიანების შესახებ. ნუ შექმნით რაღაც ასე ვთქვათ შეხედულებას თქვენთან, ნუ შექმნით, რომელიც საფუძველიც არ გაქვთ. შეხედულება მას უნდა ეს, არ უნდა, არის მაგ დონეზე თუ არ არის, თუ მას არ შეეხებით, თუ მას არ შეეხმიანებით, თუ მასთან არ იმეგობრებთ, არ იურთიერთებთ და არ გაიგებთ მისი ცხოვრების მოტივი რა არის. და ძალიან ბევრისთვის შეიძლება თქვენ იყოთ, აი ხანდახარო იტყვიან ხოლმე ეს ადამიანი ღმერთმა გამომიგზავნა. აი ნამდვილად შეიძლება იყოთ ღმერთისგან მიგზავნილი უკვე, იმიტომ რომ ისეთ საჭირო დროს, საჭირო ადგილას აღმოჩნდებით, რომ იმ ადამიანისთვის ბევრ რამე შეცვლით ცხოვრებაში. ამაზე თუ გიფიქრიათ თქვენ, მე მაინტერესებს მაგალითად და თუ არ გიფიქრიათ, მინდა ძალიან რომ ამ თემაზე დაფიქრდეთ. თუ ჩვენს თავში ამ აზროვნებას ჩამოვაყალიბებთ, კი არ შევცვლით, ადამიანებში აზროვნების შესვლას არავინ არ ცდილობს, არც უნდა ეცადოთ. ყველა ადამიანს თავში აზროვნება აქვს, თავისი მენტალიტეტი აქვს, თავისი გეგმები აქვს, ყველაფერი, მაგრამ ის რომ თქვენ შეგიძლია ცვლილებები შეიტანოთ, სიახლეები მისცეთ, შესთავაზოთ და ასე შემდეგ, იმით უმეტეს ეს ძალიან დიდი მოთხოვნაა ამ ცვლილებებზე და სიახლეებზე, ხო ამის გარანტია ნამდვილად გაქვთ, იმიტომ რომ ეს არის პროექტი, ეს არის საქმე, ეს არის ისეთი ინოვაციური ახალი თემა, რომელიც აბსოლუტურად ყველას აღელვებს. მე ვერ წარმომიდგენია დღეს ადამიანი აი ამ სამყაროში, აი ამ პანდემიის გარემოში ცხოვრობდეს და დღეს მას ეს თემა არ აინტერესებდეს. თუნდაც ეს იყოს 40 წლის ნაცნობი სკოლის მერთაროჯი და გვარიდა სახელიც არ ახსოვს ბერ კლასელს, ხო? თუნდაც ეს იყოს ისეთი მაგდროის ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა, თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ მასთან კონტაქტი, დაუმეგობრდეთ, აღადგინოთ ურთიერთობა და შემდეგ ის ისედაც გაიგებს თქვენ სათხარს. იმიტომ რომ აღდგენა ურთიერთობის იმას ნიშნავს, რომ არამარტო თქვენ გაარკვიოთ მისი ცხოვრება და მისი მოტივაცია, ცხოვრების და ინტერესები, არამედ მასაც აინტერესებს ეს თქვენთან და თქვენზე ხომ უნდა გაიგოს თქვენ ვინ ხართ და რა ხართ. თავარი რა ყოფილა იცით მეგობრებო? ჩვენ თავში უნდა გადავწყვიტოთ და ვიცოდეთ, რომ ვინ ვართ ჩვენ. თუ ჩვენ გვეცოდინება ჩვენ ვინ ვართ და ამას სწორად და ლამაზად ვამბობთ ამას, საკუთარ თავს ავტოპრომოუშენს უკეთებთ და გვიხარია და ვამაყობთ იმ საქმით, რა საქმეში ჩვენ ვართ, ამას მეტი არაფერი არ ჭირდება. უბრალოდ უნდა ვთქვათ ვინ ვართ ჩვენ, ეს უნდა ვუთხრათ სხვა ადამიანებს. და არავითარ შემთხვევაში არ ჩვენში, ჩვენს მუშაობაში არ შედის, რომ გინდა თუ არა უნდა მოხვიდე ეს პროდუქტი და იყიდო, ამიტომ, იმიტომ და რაღაც ასეთი манипуляციებით ისარგებლო, რომ ადამიანი ინვესტორი გახადო. ამას თქვენ არავინ არ გასწავლით, არასდროს ჩვენ ესეთი ტრენინგი არ ჩაგვიტარებია, არასდროს ჩვენ ეს არ გვითხრია ჩვენი აუდიტორიისათვის. ჩვენ აუდიტორეს ველაპარაკებით, ვინ ვართ ჩვენ. ვიწყებთ საკუთარი თავიდან, მე როყვებით ანატოლი უიცკიზე, მე როყვებით ჩვენ კომპანიაზე რა გააკეთა, რა გააკეთა 4-5 წლის განმავლობაში, მე რა გავაკეთე 4-5 წლის განმავლობაში, მე ამას ადამიანებს უყვები და თუ მათ ეს მოსწონთ, მე ინტერესდებიან და მოდიან თავიანთი კითხვებით და თავიანთი სურვილებით. გამიგეთ? ესე იგი, ფაქტიურად თავი და თავი ყველაფრის შემოძრივ ფასებო. ნებისმიერი პარტნიორი ვინც გადაწყვიტა რომ ჩვენთან იმუშაოს, თავი და თავი არის ის, რომ მე გადავწყვიტე. ესე იგი ეს ასეა.
დაფიქრდით, აბა, ეს არის თქვენი გადაწყვეტილება, თუ ფიქრობთ, რომ ვეღარ ავის ეპატეჟებით, ეს არის თქვენი გადაწყვეტილება, თუ ფიქრობთ, რომ თითქმის ყველას უთხარი არაერთხელ, არამედ 10 ჯერ, ეს ყველაფერი არის თქვენი გადაწყვეტილება, მეგობრებო, იმიტომ რომ ნამდვილად გეტყვით, რომ 10 და 20 ადამიანით არ შემოიფარგლება ჩვენი ცხოვრება. და თუ ჩვენ, აი ესე დავჯდებით სპონსორი და ჩვენი პარტნიორი, ხო, დავჯდები და გავლით ყველა დეტალს, რამდენ ადამიანზე მაქვს ნათქვამი ამ პროექტის შესახებ, რამდენთან შეხვედრილი, რამდენს გავეცი კითხვებზე პასუხი, რამდენმა მითხრა კი, რამდენმა არა და რამდენმა მხრები აიჩეჩა და ასე შემდეგ, ეს იქნება დათვლადი, დათვლელი არ იქნება და დათვლადი, მეგობრებო, იქნება ალბათ 100-მდე, კიდაც იყოს 200, ეს არის ძალიან ცოტა რაოდენობა იმ ბაზი და რა ბაზები ზოგადად არსებობს, მეგობრებო. და აი სრულიად მარტივი პროდუქტები, რომელიც შეიძლება დახლზეც იდოს, ყოველი მეორე ჭამდეს და სვავდეს და არაფერში არ გჭირდებოდეს და არაფერს მაგნესი არ იყოს, ძალიან ბევრი აი მაგალითად ახალგაზრდებთან მქონდა საუბარი და ძალიან ბევრი ამბობს, რომ მე ვყიდულობ რაღაც პროდუქტებს, ნახა არდალა სახელებს დასასმელზეა ლაპარაკი, რომელიც მაქვს 100 ცალი, ვიყიდე ერთხელ, ორჯერ, ხუთჯერ, 50 ჯერ და მერე მივხვდი, რომ რაღაცა კარგად საქმე არ ამქონდა და წავედი ფსიქოლოგთან, რომ გამერკვია, მე ხომ არ მჭირს რამე, რომ მაქვს აი ეს პროდუქტი და კიდე ვიყიდე 200 ჯერ. იგივე პროდუქტი, უფრო სხვა ფერი. გამიგეთ რა შეასაქმე. ხალხს პრობლემაც კი აქვს, ვერ ხვდება რა პროდუქტი უნდა იყიდოს და ფული რაში უნდა დახარჯოს. და ჩვენს კომპანიაში და ჩვენს ტრენინგებში და ჩვენს გარემოცვაში და ჩვენს საქმიანობაში ადამიანები აბსოლუტურად სხვანაირად აზროვნებენ, ვინც ისწავლა და ეს ნაბიჯები გაიარა. ჩვენთან მოსული პარტნიორი და ინვესტორი ნამდვილად მიიღებს ისეთ ცოდნას, რომ ცხოვრებაში ასეთ შეცდომებს არ დაუშვებს. გამიგეთ? და მოდით და პროფესიონალურად და სწორი ცხოვრებით ვიცხოვროთ. ჭკვიანურად ვიცხოვროთ, ჭკვიანურად ვაკეთოთ საქმე და ჭკვიანურად დაუდგეთ ერთმანეთს მხარში. აი ამ ჭკვიანური ნაბიჯებისთვის, სხვათა შორის ჩვენ ახლა ამ ტრენინგებს კი ვატარებთ, მაგრამ მე გადაწყვეტილება მივიღე, რომ ძალიან ჭკვიანური ასე ვთქვათ ტრენინგები ჩავატარო იმ ადამიანებისათვის, ვისაც დღეს არ დავაქნევ პრობლემას, მაგრამ აქვს საკითხი, ასე დგას საკითხები, რომ მე მეტი რესურსი აღარ მაქვს. მე მინდა რომ ყველა ჩემ პარტნიორს ვასწავლო და გავაგებინო, რას ნიშნავს ადამიანური რესურსი თქვენთვის და რა არის თქვენი კლიენტთა ბაზა, რომელიც არის უსასრულო, მეგობრებო, უსასრულოა. აი მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ მუშაობის პროცესში, რა თქმა უნდა, ალბათ ამ მუშაობა Zoom-ში ჩავატარებთ, ეს უსასრულო ბაზას თქვენ მე ძალიან მოკლე ხანში დაგანახებთ, რომ თვითონ თქვენთანაც უსასრულო ბაზა აქვს ამისათვის. ეხლა ბოდიშის მოხდით, მინდა რომ აქ დავასრულო ტრენინგი და გადავიდე Zoom-ის პროგრამაში, შესაძაც გვიან დავიწყეთ და შეიძლება Zoom-ში გვემოდებიან პარტნიორები, ამიტომ არ გემშვიდობებით და გელოდებით Zoom-ის პროგრამაში, მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, კიდე ერთხელ ბოდიშს ვიხდით დაგვიანებისათვის, მაგრამ ეხლა ეს თემა იყო ნამდვილად სათქმელი და უფრო დაწურულებით კითხვა-პასუხის რეჟიმშიც მინდა რომ აი ეს თემა ერთად გავიაროთ. სამუშაო რეჟიმში არის ეს თემა და არა მარტო ძალიან მხრიდან მე რომ საუბრობ. და არის საკმაოდ გლობალური და დიდი თემა და მინდა რომ ამ თემასთან დაკავშირებით თვითონ თქვენთანგანთან ვიმუშაო, რომ მიხვდეთ რა არის ეს ბაზა. და მარტო გარშემო ისაც თქვენ უყურებთ, თუნდაც ჩემიდან დაწყებული სხვადასხვა პარტნიორებს გადახედეთ, ნამდვილად არის ეს ბაზა უსასრულო. თუ კი ჩვენ სწორად დავიწყებთ აზროვნებას და სწორ გადაწყვეტილებებს მივიღებთ საკუთარი თავისთვის. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, მეგობრებო, და გე